მომავებით მიგონებო ტექნოლოგიიდან. მოკლედ, სათქმელო აქცია მოვიდა. აი ესეთი ადამიანების აქცია, რომლებიც იწახდნენ, რომ თქვენთან მიყიდა ერმალარა როდი და ავსთ მოკდა რაღაცაზე. არაფერი არ მოსწრია, ესე უბრალოდ ჯინდო და ეს დაიბზარა. და კიდე რა ვიცი, პირველივე დღეს მეტყვასე დავარდა და ეგრევე გატყდა და რატო გატყდა. Ну, тдеба ეს ბრონები რა ხვდათ ახლა, ყველანაირი ბრონი ტყდება, მაგრამ ეს 100 დღე შემოგთავაზეთ. კი არა, 20 შემოგთავაზეთ და ხო ყველა გაგიშდა რომ 20 დღე, რამდენი დღე? ხახო, 100 დღე ჩამოვიდა. 100 დღე ჩამოვიდა. ყველაფერ შვება. აქ ნახეთ, 6-ის მოვიმარაგე და 10 დღეც. ეხლა ნახეთ, მე რა გავაკეთო. ესე იგი, ამ ბრონის თავი დანიშნულება ჯერ მოყვები რა არის? ახატია კიდე ეს ჩაკუჩდა რაღაცები, ეს ის ბრონი არის, რომ გავრცელდა და გაბაზრდა სასწაულად, მაგრამ არსად რო არიყიდებოდა. ესე იგი. ესე ვუყად. მიდი ჩამიტყი. ოპა, აბა ეხა მაჩვენე. სადმე რამე ჭირს? არ ჭირს. მოდი ეხლა 6-დე ცადოთ. ეს ყველაზე გადაუბრუნეთ. პრახ, აღარ არის ბრონი. მოსჩემ მოკდა. მოკდა. და ეს მეორეს მოვიმარაგე, ეს ჩავარტყა. მეტი ვერ გაგჭა. რა ქნათ, ესეთი არის. და ეს ბრონები ყველგანიცით როგორი ძვირიღიდა და ჩვენ უალარად ყიდით, ფას დაკლებით 9 დებროენ. ბრონებს, მოკლედ ამას ისე ბროს დაუბრუნდეთ. არის სასწაული. აქვს გლუვის ზედაპირი, არ იჩერებს ნათითურებს საერთოდ ესეთი გლუვია. და რაც თავარია კიდევ, ანუ რო არ იმტრევა და არასდროს რო არაფერი არ მოუვა ხო, მაგრამ რა დავაკრავს ტელეფონს. კამერის ადგილებზე ბოლომდე ეკრობა და შესაბამისად შეუძლებელია რომ შევიდეს ბრონში, რაღაცა მტვერი, ჰაერში ეპარა, აიწია კუთხეები, ეს მოგი. ანუ არასდროს არაფერი არ მოუვა, ბროს გარედან რა ვიცი, რამდო ხნა და არ ვიცი, მე ყველაფერი კომუქენი, არ ვიცი, არაფერი არ მოსდის ხალხო. სასწაული ბრონია. და ამის ფასი იქნება ძალიან მაღალი ფასდაკლების გარეშე, მაგრამ წინა საახალწლო ტექნოლაბი ის ტექნოლაბია, რომ არ გაეკეთებინა ძალიან მაგარი აქცია და აქციის ფასს გეტყვით ბოლოს, მაგრამ მე ჩემ ტელეფონს დავაკრავ. სანამ რომში ფული გადამიხდია მანამდე. იმედია ხარ ამ მტვერს არ შევაყოლებ ვისწავლე ვიდეოსთვის მე ფონის დაკვრა. და ახლა ვნახოთ როგორ დაეკვრება. ვნახოთ. ამერ აუცნაური ბრუნი. ვაიმე, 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 ეგრევე ეწებება. კარგად ვაკარი? ეხლა. ვაიმე! აი ეს, ხო გინახავთ ადგილზე? როგორ ეკრობა ხოლმე ბრონები? მეთქე ჩემო. დაეკრო. მე მეკონა რომ ეხა ძალიან დიდი ხანი თითები უნდა მესვაზეთ და პირველი მცდელობა იყო და სია ჩემი ბრონი არის. არაფერი არ მოუვა ჩემ ტელეფონს, ხალხო. აღარ მომიწას ეკრანების სვლა, ბრონების სვლა და რაც თავარია, ფასი, ფასი, მეგობრებო, ამ არამტრევადი ბრონის ფასი. აბსოლუტურად ყველა ფილიალში ამ ბრონის ფასი ფასდაკლებით იქნება. სუ რაღაც 25 ლარი. რაღაცას თუ დაჭირდება რა, იცით რა არის, მე მაქვს პრო, ან X-ი, ან 2 პლუსი და რა ეხება ფასდაკლების გარეშე რომ მითხრათ, არ მიდას გასიარება. 100 ლარი დახლობით, ალბათ ესე ეღირება. 100 ლარი, პლუს მინუს 10 ლარი, 20 ლარი, მეტი არ ანუ არ ვიცი, 100 ლარი ყველაზე ისეთი ფასია. და 25 ლარად გაწად ფასდაკლებით. და არც ამოყიდვაზე არ ვართ, არც ცუდი ბრონი არ არის. არის სასწაული, მეტი რა გააკეთოს ბრონმა ადამიანზე, მაგარი არის თუ არ ვიცი, რა ვიცი. აღარ მომდის სიტყვები თავში აზრად. მოკლედ, პირობები არის იგივე. ჩვენს ყველა ფილიალში გელოდებით, გააზიარეთ ვიდეო და მოგწერეთ პირაჩი პრომო კოდისთვის, რომ შეძინოთ 100 დე ბრონი. და არ დაგავიწყოთ, რომ მხოლოდ iPhone-ებისთვის გვაქვს სამწუხაროდ 100 დე ბრონები. გელოდებით, მეგობრებო, და სამთვიანი გარანტია მოყვება. პროს, ხალხო, სამთვიანი გარანტია მოყვება. სამთვიანი გარანტია. ასე რომ, სამთვიანი გარანტია. ასე რომ, გელოდებით.